რეჟიმის ტყვეების გათავისუფლებას ითხოვენ კულტურის სფეროს წარმომადგენლები, რომლებიც ყოველდღიურად აპროტესტებენ ქვეყანაში შექმნილ ვითარებას და რეპრესიებს. ხელოვანებმა დღეს საგანგებო განცხადება საქალაქო სასამართლოსთან უნდა გააკეთონ, სადაც დღეს რამდენიმე პროცესი არის ჩანიშნული. დავით კობიძე ჩაგვერთვება პირდაპირ ეთერში. გისმენ დავით. საქალაქო სასამართლოში მიმდინარე პროცესების პარალელურად ეზოში შეიკრიბნენ კულტურის სფეროს წარმომადგენლები, რომლებიც ამ მიმდინარე თვეების განმავლობაში პროტესტს და დაუმორჩილებლობას უცხადებენ ოლიგარქიულ რეჟიმს და ითხოვენ პოლიტპატიმრების გათავისუფლებას, ასევე ახალ არჩევნებს. ახლა ეს ადამიანები ემზადებიან საგანგებო განცხადების გასაკეთებლად, რომელსაც ჩვენ პირდაპირ ეთერში შემოგთავაზებთ. მადლობა, ჩვენ აქ შევიკრიბეთ არა მხოლოდ ჩვენი მეგობრის, კოლეგის, რეჟისორი გურამ მაცხონაშვილის მხარდაჭერის მიზნით, არამედ 52 უკანონო დაკავებულის მხარდაჭერის მიზნით და იმიტომ, რომ სასამართლოს მოძალადე ხელისუფლებას ვუთხრათ, რომ შეწყვიტონ ძალადობა, იმიტომ რომ ძალადობის ყოველი ახალი ტალღა გამოიწვევს წინააღმდეგობის ახალ ტალღას, ახალ ფორმებს და ნიშნად ამისა ჩვენ ვამბობთ, რომ ჩვენ ფორმაში ვართ, ჩვენ ვიდგებით ყოველი უკანონოდ დაკავებულისა და დაზარალებულის გვერდით და ჩვენ ვდგავართ დემოკრატიის სადარაჯოზე, ამიტომაც ჩვენ არ დავიღლებით და თუ კი იწყება ტერორის ახალი რაუნდი, მაშინ წინააღმდეგობის და ბევრად ეფექტური წინააღმდეგობის ახალი რაუნდიც დაიწყება. საზოგადოებას კი მივმართავთ და ვთხოვთ მხნეობას, მხარდაჭერას, სოლიდარობას, წინააღმდეგობა აუცილებლად გაგრძელდება და ეხლა ჩემი კოლეგები და მეგობრები ისაუბრებენ. ირინა ჟორდანია. დღეს ჩვენ ვხედავთ და ჩვენ თვალწინ მიმდინარეობს სასამართლოს მხრიდან უკანონობის დაკანონება, ხოლო ხელისუფლების მხრიდან ძალადობის ნორმალიზება. ჩვენ ამას არ შევეგუებით და წინააღმდეგობა, რა თქმა უნდა, გაგრძელდება სოლიდარობა რეჟიმის ტყვეებს, სოლიდარობა ყველა უკანონო დაკავებულს. მადლობთ. ეკა კიკნაძე. ჩვენ კიდევ ერთხელ ხმამაღლა ვაფიქსირებთ ჩვენს აბსოლუტურ მიუღებლობას საქართველოს გზის რუსეთის და ბელორუსის მიმართულებით. ჩვენი პროტესტი იქნება შეუწყვეტელი და ისეთივე აბსოლუტურად პროპორციულად და ადეკვატურად უპასუხებთ ხელისუფლების ყველა ძალადობრივ ნაბიჯს. დღეს საქართველოში სასამართლო იქცა ფარსად. ჩვენი დაკავებული მოქალაქეები შინაგანად მეტად თავისუფალნი არიან, ვიდრე რეჟიმის მოსამსახურედ ქცეული ქართული სასამართლო, ანუ ჩვენ მოვუწოდებთ საქართველოს სასამართლოს დადგეს სიმართლის მხარეს, გაათავისუფლოს უკანონოდ დაკავებული ტყვეები და ემსახუროს მოქალაქის და ქვეყნის ინტერესებს. ნატო მრუანიძე. მე ვუერთდები ყოველ სიტყვაში, წინ რაც ითქვა, ერთი რაც მინდა ვთქვა, ყველაზე დიდი ალბათ სიხარული არის ის, რომ ჩვენ გვიშვებენ ჯერ კიდევ სასამართლო პროცესებზე, რაც სულ არ გამიკვირდება, რომ ხვალიდან შეიცვალოს. ჩვენ არ შეიძლება ჩემი პროფესიის წარმომადგენელი მეათე სასამართლოს ესწრებოდეს. არ შეიძლება. ჩვენ ვუცხადებთ სოლიდარობას ყველა პატიმარს, უკანონოდ დაპატიმრებულ პატიმარს. ჩვენ ვართ მხნეთ და ამ შემთხვევაში უკვე როგორც მოქალაქე და როგორც დედა ვამბობ ამას, ჩვენ ვართ გამწარებული დედების მხარეს და მათ ყოველთვის გავუმაგრებთ ზურგს. დიდი მადლობა. უსმენდით კულტურის სფეროს წარმომადგენლებს, რომლებმაც გააკეთეს საგანგებო განცხადება საქალაქო სასამართლოს ეზოში მიმდინარე პროცესების პარალელურად, სადაც ოლიგარქიულ რეჟიმს დაამორჩილებული სასამართლო ასამართლებს იმ ადამიანებს, ვინც აქტიურად იღებდნენ პროტესტში მონაწილეობას. შეგვიძლია აქ მყოფ სხვა ადამიანებსაც გავესაუბროთ პირდაპირ ეთერში. გიორგი, თუ შეიძლება პირდაპირ ეთერში ვართ, თქვენს კითხავთ. ხედავთ, რომ რეპრესიული პოლიტიკას განაგრძობს ოლიგარქიული რეჟიმი. თქვენ როგორ ხედავთ პროცესების განვითარებას და სადამდე მივა თქვენი შეფასებით მიუხედავად ამ წინააღმდეგობისა ოლიგარქიული რეჟიმი? ყველაფერი მივა იქამდე, რომ ივანიშვილი თავისი ამ
რაღაცა არ ვიცი რა დავარქვა გუნდი თუ რაღაცა ბალაგანია ეს რა თავის ბალაგანით გაიქცევა საბოლოო ჯამში არ ვიცი სად ირანში თუ რუსეთში მაგრამ ეს ასე ვერ გაგრძელდება რა იმიტომ რომ ჩვენ საქართველოს მოსახლეობის სრული უმრავლესობა ვართ კეთილგონიერების მხარეს და ვითხოვთ იმას რაც ჩვენ გვეკუთვნის და რისთვისაც ზოგადად არსებობს სახელმწიფო რა რისთვისაც უნდა არსებობდეს საქართველოს სახელმწიფო რა და ეს არის სამართლიანი სტრუქტურა სახელმწიფოებრივი სადაც ადამიანის უფლებები არის დაცული სადაც პოლიციას ქვია პოლიცია მოსამართლეს ქვია მოსამართლე და ემსახურება სამართალს დღეს ეს ყველაფერი არის თავდაყირა დაყენებული და ეს ბუნების კანონზომიერება ამტკიცებს ყოველთვის ამას, რომ ბუნების კანონზომიერება ყოველთვის უბრუნდება ხოლმე თავის ლოგიკურ საწყისებს, ეს ასე იქნება ახლაც, ამიტომ არის წინააღმდეგობა და წინააღმდეგობა გაგრძელდება სანამ არ დადგება შედეგი. დიდი მადლობა გიორგი თავართქილაძეს უსვენდით რეჟისორს პირდაპირ ეთერში კულტურის სფეროს წარმომადგენლები მიუხედავად იმისა, რომ ოლიგარქიული რეჟიმი ყოველდღიურად განაგრძობს რეპრესიებს მშვიდობიანი მოქალაქეების წინააღმდეგ, მათ შორის სახელმწიფო სფეროს წარმომადგენლების წინააღმდეგ ეს ადამიანები აცხადებენ, რომ არ შეწყვეტენ წინააღმდეგობას, არ შეწყვეტენ დაუმორჩილებლობას და ამ პროტესტს აუცილებლად განაგრძობენ იქამდე, ვიდრე მათი მოთხოვნები საბოლოოდ არ იქნება შესრულებული. ეს ადამიანები, რომლებმაც დღეს საგანგებო განცხადება გააკეთეს და კიდევ ერთხელ შეახსენეს რეპრესიულ ხელისუფლებას, ეგრეთ წოდებულ ხელისუფლებას, რომ დაუმორჩილებლობას გამოუცხადებენ, რჩებიან საქალაქო სასამართლოს ეზოში და ელოდებიან იმ პროცესების დასრულებას, რომელიც ახლაც მიმდინარეობს შენობის შიგნით.